ორიგინალური, უნიკალური, ჩემო პირველო და ბოლო და საერთოდ ჩემო ყველაფერო თეატრალურ სამყაროსავით ულამაზესი აზროვნების მაგიალ. Ფანტასტიკურად რომ აგრძნობინე ბიზნესიდან ზღაპრის ჩათვლით, შენი წიგნებით, ექსპრესიული გაჯერებულობით, ნებისმიერ პულსაციას. ამიტომაც ხარ ჩემთვის განცდების ძაბვა. თეატრალურ წარმოდგენასავით სულიერი განვითარების მეუფე, ნერვიული განწყობიდან შემოქმედებით ფაზაში გადაყვანის ერთადერთი გასაღები ძალა, შენთან შედარებით ნასკას ხაზები ვარ პეროში. შენ კი თანამედროვე მსოფლიო, აკადემიური ფერწერული გრძნობების ნოტების უჩვეულოს გულწრფელობით ამაღლებული კლასიკური სახე.